მეგობრებო, დაიც ოთხე. აბა როგორ ხართ? ხო ხართ ყველა ძალიან კარგად. იმედია ასეც არის. დაიწყო დღე და უკვე სარეც ირეცხება. ხორცი ხარშება. ბავშვები ჭამენ. ეხლა მე სუპის კეთებას ვაგრძელებ. დავარგი უკვე ხორცი. გავაკეთებ სუპს და გავაკეთებ კვერცხიან მაკარონს. ხახვია კვერცხიან მაკარონს, მაგრამ ჯერ სუპი, იმიტომ რომ მილენა სკოლაში მიდის და უნდა ვაჭამო. გუშინ სრულიად უჭმელი წავიდა სკოლაში და ჰქონდა კიდევ 6 გაკვეთილი. აი სრულიად უჭმელი, ლუკომა პირში არ ჩაუდია და ესე იგი მოუგდი ნერვიულობით სანამ მოვიდა სკოლიდან. თან 6 გაკვეთილი რო ჰქონდა, მით უფრო ნერვიულე მეთქი როგორ იქნება ბავშვი საკავონდე. ახლა კი ჭამს, თითქოს მადა აქვს. არის შეიძლება ვირუსის მერეა ეგეთი უმადობა და უშვად ბავშვებში, ასე არა, არავის შეიძლება ეგეც იყოს. კამილას სიცხე აღარ აქვს ეხლა, თუმცა გუშინ საღამოსკენ 38 და 3 ჰქონდა. ეხლა არ აქვს. მე ვედავნებ რომ აღარ ექნება და მალე გაუბნის. ეხლა კიდე მეუბნება მუცელი მკიაო, ნუ მოკლედ. მაგრამ თავარია მადა ჰქონდეს და ჭამოს. პრინციპში უკმაყოფილო არა ვარ, ჭამს. რაღაცა მილენას დაემართა უფრო ეხლა. რაღაცნაირი ამინდია, თუმცა წვიმა არ არის და არც ქარია, თითქოს რა ვიცი არ ჩანს, მაგრამ მოგუშული კი არის. ხვალიდან გამოედარებს და იქნება 17 გრადუსი. რაც უკვე იმას გვანიშნებს, რომ ძალიან მალე იქნება გაზაფხული და გავთბებით როგორც მაგვარი გამომივა. მე თვითონაც მომინდა სუპი, რამდენი ხანია არ გამიკეთებია კვირაზე მეტი. და მე წუნიანის გარეშე მე თვითონაც არ შემიძლია, არათუ როცა ბავშვი ავად არის. თვითონ კი არ უნდა რომ ვკითხო არაფერი, მაგრამ ავადმყოფობის დროს სუპი აუცილებელია, ან ბულიონი, ან სუპი.
desne boli, gata rebuli, omidoriți. Are Vasilii, are Macabac, dar mă cum a fost. Aici de n-am Niori sunt da damacera, virusa bistrise flacardia niori. Ușim baușor, sunt amine bițaute. Anu, ești ce o vreze, iascar din kebiț. Ar e mi-a pias poate șori, să mari da sa mulți, tu sa mulți da, te vir da averși. Da es, li da minde a urechide. Ai se cuie pande, vit, i ეს გამოგვიწერა პედიატრმა და ძალიან დაგვეხმარა სხვათა შორის. Ანუ ეს ერთი კურსი ჩავიტარეთ, სამთვიანი. გავაკეთეთ ერთთვიანი პაუზა და კიდე ახლა სამი თვე უნდა ვსვათ ზაფხულამდე. აუცილებელია, თუ დაიწყეთ, არ უნდა შეწყვიტოთ. Ან დევიტი, დევიტამინი მეგობრებო, ძალიან იოლად იყლაყება, ამიტომ ბავშვებს არ იქნებათ პრობლემა. სხვადასხვანაირი დოზები არსებობს, დიდებისთვის არის 4000-იანი დოზა, პატარებისთვის დღეში ერთხელ 2000-იანი. ან 8 წლის არის ჩემი უფროსი გოგო და დაუნიშნა 2000-იანი. არსებობს როგორც ვიცი კიდე 1000-იანი, ასე რომ თუ კიდე უფრო პატარა და უფრო შეგიძლიათ 1000-იანი მისცეთ ბავშვს. Ahora,
Gamza da ceva supi. N-a xau de dico eșla. Ertit uti mața de de. Ma val de ertat n-a xod. Supi bulioni. Ai seti? Aki de vibrate baha cu macarone bistuis. Atunci. Ești cu tine tot timpul la mamă. Ara, ara, ești cu tine mătăsă de mamă, da? Ești de mamă. Da, cu tava cam îi las acasă trei căi de tuara. Te gândeau de? Vrei aba? Ne, da, băușe borga te hot. Amo, eu gust cam îi lămde, șen, na xede, cam îi lămam eu gust. Nela, nela, argate, hot. Oi, rogol, tsheli. Nu ce ne? Te, argedok, argat. Uza te cusmeti da samia, argedok, argat. Aba mi dici der tchel tsheli. No, princip, și egre ce ele bai o sroț să da bali si tschia. E se ți mas nici nostru virus, si ca ara, ara. Achet. O, egre. Egre. Ai, ați ertit ame? Ertit ame, ați ertit ame, ați ertit ame. Ce-i hute? Ce-i hute, ce-i? Ai, gre. Să, argate ho. Ise ce-i hute, nu argate ho, mara? Dedico. Midi, Camoi, ce-i ale? Ce-i ale? Da, camera ulebi, stabula ga ime ore, rakt ho. Ho? Ahar, ce-am? Ahar. Ertit ale puri drușe, ce-am ara. Midi, midi, ga ime ore, dedico, camera ulebi, stabula ra. Acuse xasit xetuar acus vinitis. N-a xut abag ide xutuci. Moglet eclaes xahui roșii brat. Eba xafuze modan unda. Cuert xidavat e xut. Samiot xitali. Etmane cișeu brat od. Auriot. Da mere moxarșuli macaroni. Am cuvânt să fiu în masă și să uriot. Tată, să le iagem rile câteva. Nu rac mă unde mare nici unde. Nu de apă, că de rac mă unde. Să le iagă că mă unde. Facă-ne. Nu le se gheara că se ține. O să te cusmă de să mă. Am vrea să fie lia. Mere rea, tu e lia. Am vrea să fie, mă ce fie, mă mă. O să te cusmă de să mă. Și mergă, e bravo, lia. Şen verga îi găb tchelii roare, mi-ntar şeni. Ara tchel de aruam. Ara nu gîrdeşte tchelii din. Ara şami de exigir. Ara găbşi tchelii anc argie, xa da gal levine bxole bista maste. Da mere ingalenţe, argie tot axş. Cuşiru da gal levine patara. Cualit amaliek. Să ceamu gîrdeşte. De. Oh. Aia, tavi smileps agroebs, Camila. Scoli smileps, roca ma stole beli uțebaus. Reuși. Rade da? Es ară, gdeba, es da. Es? Ara, de es ară, da gdeba. Milena, sa ți-o lumi să lage beli gaps. Sițhe ară, guaps! Sițhe ară, guaps, ară, mă grămiș. Echla. Ești chiar niște sacete belia. Ide care este? Acea moarte. Anușe i brata xapui. Este consistenția de mirida. Echla zemudan unde dau atehot. Ești chida marinit stăpânit deba.
Mile, mihe de dedico sakmes. Sakmes mihe de shen. Kide. Ერთი ხუთ ჯერ მაინც. Mere ისწავლი და mere აღარ გეტყვიდე და და შენ თვითონაც გაგიხარდება რომ ისწავლე. ცოტა ძნელია, მაგრამ სხვა გზა არა გაქვს. გამრავლების ტაბულა აქვს, ასწავლი და ესე იგი ვიტანჯებით. Რაღაცები ისწავლა, რაღაცებს ვერა და ვერ სწავლობს და აი არ ვიცი რა არა და მასწავლებელი ითხოვს რა თქმა უნდა რომ ყველაფერი იცოდნენ ბავშვებმა. Da, რა თქმა უნდა, მესმის მისი. Mara ერთხელ რო ისწავლის, მერე უკვე იოლია ეს ყველაფერი. Da, მახსოვდება მერე უკვე. Აი ახლა გაჩვენებთ. Აი ეს უბრალოდ შეურიეთ მერე ერთმანეთში. Ცოტა ცოტა ხანი რომ ოდნა ოდნა ფერი მიიღოს და შეიბრაწოს. Მერე უბრალოდ ნებისმიერი მაკარონი მოხარ შეთქვენ როგორიც გინდა. გარდა ვერმიშელის, ვერმიშელი მაინც არ უხდება. Აი მე მაქვს ესეთი სპირალები. Და ამას მოვხარშავ სპირალი ზოგადად მიყვარს სპირალი მაკარონი. Da, ბავშვებსაც უყვართ, ესე შეგიძლიათ გარგმირად იხმაროთ, ანუ კატლეტებთან, ან ნუ რა ვიცი, გუფთასთან დაგუშვათ. Ან რაღაცა შემწვარ ქათამთან. Შეგიძლიათ ისე უბრალოდაც მიირთვათ, ძალიან გემრიელია სხვათა შორის. ესეთი ამბები მირენას ეს უყვარს ძალიან ყემალთან.